ქვეყნად რაც კი ხდება შემთხვევით მარადიული ის არის მხოლოდ და ასეთია ყოველთვის ბოლო ნამდვილი გრძნობის განცდის და უნების და მეც ამ დიდი კანონის ნებით მიყვარხარ მარეკები შლიდნენ ბანაკს ქარი ჩამიჩუმით ქროდა ვიწექ რომელიღაც ბალახს უცბად ქალისუნი ჰქონდა თითქოს ურო დამკრეს თავში თითქოს პაპაჩემი ცხონდა ათას სურნელოვან შვავში ბალახს ქალისუნი ჰქონდა სკოლაში მკითხე სკოლაში ბავშვებმა მე ვთხარი ახლა სიყვარული რაღა დროს ჩემი სიყვარულია მეთქი მაგრამ გატაცებები ყოველთვის მაქვს გატაცებები ეტყობა გული მართლა არ ბერდება და გატაცება ღმერთთან უკნასთან ესეც არის ღმერთთან უკნასთან ჩემთვის ეს არის ხატში მოვარდა მოხევე წემსი ნიავქარს მოჰგავდა იმისი შავი ტაიჭიც მისებ ფეთქავდა ტოკავდა ღვთისოთუ ხირჩლა იკითხა სიტყვა დაუგდო მეგობარს სახელი ვკითხე სხვა მითხრა მე კი ონისე მეგონა გაფრინდა გველის მთისაკენ აქ თვალთა ცეცხლი დატოვა აძგერებული გულები და ხევს უთ დიდი ხატობა გეუბნებდა არაფერს არ უნანობ ხელახლა რომ მოვიდე ამ ქვეყანაზე ისევ ამ გზას დავყვებ შენ საქართველოს დედოფლობა დაჩვენდებოდა დაჩვენდებოდა და რაიგად დაჩვენდებოდა შესო ციტყვაზე ქალაქები აშენდებოდა და დაიწებდა უდაბნოში შიალ ძალკოტი ერთი შეხედვით ვაშკაცების გულებს დაჰკოდი და მთის ჩინათის დაჩრდილავდი თვალთა ციალით იგი ხისტინაც მეათე დახტის ბატონში ზვის პირას მეურესმა ხალისხმა ის მღელოდა მოჭირს გედის სიმღერა შეულებლად გედი მხოლოდ სიკვდილის სიმღერაც ვერცოცოში ერთხელ ეს მოტივი ამ მოტივმა ის განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე რომ მაშინაც ბავშვების დროს მე დავწერე ლექსი წყაროზე ჩაგიყვანს და არ დაგალეინებსო წურვალს დაქტოებსო ჩახყვები ვინცო ცოლშვილს გაკრის და აგარეინებსო შენზე თუ უთქვამთ პატარა ციცო შენით თემდება შენით ამდება შენი ვარ შენთან მინდა ხელახლა შენახარ რაც მე გამეხარდება რაც მეწყინება ისე შენახარ